კიდევ ერთხელ მოგესალმებით უყურებთ ახალ ამბებს 16 საათზე მე ნინო სალუქვაძე ვარ. რეგიონული პოლიტიკის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის თანამდებობის შექმნის შესახებ მთავრობის ინიციატივას პარლამენტი სექტემბერში დაჩქარებული წესით განიხილავს. საკანონმდებლო ცვლილებების დამტკიცებამდე მამუკ გამდინარეძე რეგიონული განვითარების მინისტრის თანამდებობას დაიკავებს. პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებას სახელმწიფო გუნდის წევრები მიესალმებიან. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ რეგიონების სახელმწიფოს ხერხემალია შესაბამისად ამ მიმართულებით კიდევ უფრო გაძლიერება ხელისუფლების ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტია. მმართველი გუნდისა და ხალხის ზარის წევრების თქმით გადაწყვეტილებები მხოლოდ ქვეყნის ინტერესებიდან და არსებული გამოწვევებიდან გამომდინარე მიიღება. ჩვენი გუნდის ერთ-ერთი უმთავრესი მიზანია, რა თქმა უნდა, რეგიონების გაძლიერება და იმ ეკონომიკური ზრდის თითოეულ ადამიანამდე მიტანა, განსაკუთრებით კი რეგიონებში, რომელიც ისე და ისე ჩვენი გუნდის მშვიდობიანი და პრაგმატული პოლიტიკიდან გამომდინარეობს. და რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს სჭირდება შესაბამისი კოორდინაცია, შესაბამისი ყურადღება და ვინ თუ არა მამუკ გამდინარეძე გააკეთებს ამ ყველაფერს ისევე, როგორც მან დაატყო არაერთ უწყებას, სადაც მას ბოლო ხანებში მოუწია ყოფნა, განსაკუთრებით საქართველოს პარლამენტს, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს და შემდეგ უკვე კოორდინაციის სახით სამართალდამცავ ორგანოებთან. ეს უკავშირდება უფრო მართლობითი ვერტიკალის ისე დონეზე გამართვას, რომ აბსოლუტურად ყველა გადაწყვეტილებები მიიღებოდეს, რაც რეგიონისთვის საჭიროა, მაქსიმალურად ეფექტურად, მაქსიმალურად სწრაფად და ზოგადად იყოს ყველაფერი იმგვარად აწყობილი, რომ სამუშაო პროცესები არ აქვს მნიშვნელობას, რამე პროექტები იქნება, ინფრასტრუქტურული პროექტები იქნება, სოციალური მიმართულების პროექტები იქნება თუ ასე შემდეგ, ნებისმიერი სახის პროექტი იქნება, თუ ნებისმიერი სახის განვითარება იქნება, ეს ყველაფერი ხორციელდებოდეს მაქსიმალურად ეფექტურად და რა თქმა უნდა, მამუკ გამდინარეძე უზრუნველყოფს ამ ყველაფრის ეფექტურად აღსრულებას. ზოგადად რეგიონული პოლიტიკა არის მნიშვნელოვანი. ამ შემთხვევაში საქართველოში, როდესაც ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ რეგიონული პოლიტიკა არის ის ნაწილი, სადაც არის გარკვეული გამოწვევები და დარწმუნებული ვარ, რომ ასეთ შემთხვევაში, როდესაც უკვე სახელმწიფო მინისტრის დონეზე იქნება ასული რეგიონული პოლიტიკის გადაწყვეტილება, რასაც მამუკ გამდინარეძე ჩაუდგება სათავეში, როგორც ეს განაცხადა პრემიერ-მინისტრმა, ვფიქრობ, რომ იქნება საკმაოდ ეფექტური. კულტურის სფეროს წარმომადგენლების საინიციატივო ჯგუფი საკონსულტაციო პროცესს იწყებს, რომლის მიზანი ისეთი საკანონმდებლო ინიციატივის შემუშავება, რომელიც საქართველოს ეკლესიას, ქართულ ენას, ეროვნული გმირებსა და ისტორიულ მემკვიდრეობას მიზანმიმართული თავდასხმებისგან სამართლებრივად დაიცავს. კულტურის სფეროს წარმომადგენლების თქმით, კონკრეტული ჯგუფების მხრიდან შეტევა ხორციელდება იმ ფასეულობებზე, რომლებიც საზოგადოებაში პატრიოტიზმს აძლიერებს, სამშობლოს სიყვარულს აღუებს და ეროვნულ თვითშეგნებას ამყარებს. ეს პროცესები კი ქვეყნის გარედან იმართება და ფინანსდება. ჯგუფის წევრები უახლოეს დღეებში კონსულტაციებს გამართავენ სამართლის სპეციალისტებთან და დაინტერესებული საზოგადოებრივ ჯგუფებთან. საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენლები პარლამენტსა და შესაბამის უწყებებს საკანონმდებლო ცვლილებების შემუშავების პროცესში ჩართვისკენ მოუწოდებენ. მოგეხსენებათ, რომ ბოლო პერიოდში საზოგადოებრივ სივრცეში საგრძნობლად იმატა იმ ტიპის ქმედებებმა და ეგრეთ წოდებულმა გამოხატვის ფორმებმა, რომლებიც საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის, ეროვნული გმირების, ისტორიული მეხსიერების, კულტურული ტრადიციების და იმ ღირებულებების წინააღმდეგაა მიმართული, რომელსაც საუკუნეების განმავლობაში ეფუძნებოდა ქართული სახელმწიფოებრიობა. ჩვენ ვიწყებთ საკონსულტაციო პროცესს იურისტების, სამართლის სპეციალისტების, ისტორიკოსების, ხელოვნებისა და სპორტის სფეროების წარმომადგენლების და სხვა ყველა დაინტერესებული საზოგადოებრივი ჯგუფის მონაწილეობით, რათა მომზადდეს შესაბამისი საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც უზრუნველყოფს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის, ეროვნული გმირების, ქართული ენის, ისტორიული მემკვიდრეობის და ტრადიციული ღირებულებების სათანადო სამართლებრივ დაცვას. იქნებ მოახერხოთ ფართო საზოგადოების ჩართულობით, პროფესიონალების ჩართულობით, რომ რაღაცა შესაბამისი კანონმდებლობა მიიღოს, ჩაერთოს სახელმწიფო ამაში, რომ მსგავსი ქმედებები შემდეგში აღარ განმეორდეს. ეს ძალიან ფაქიზი თემაა, ძალიან ბეწვის ხიდზეა გასავლელი. დარეგულირდეს როგორც ერთი მხარეს, არ იყოს აქ
სიტყვის თავისუფლების შეზღუდვაზე საუბარდა და დარეგულირდეს მეორე მხარე, რომ ამან არ გადაინაცვლოს ქუჩაში და მსგავსი შედეგები, ანუ ესედაც ესე თუ ისე რაღაცა ახლა საზოგადოებასთან შეიძლება გქონდეს ამბა და კიდევ უფრო არ გახდეს ეს და პირიქით რაღაცნაირად მოიქცეს კანონმდებლობის ფარგლებში. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რაც თვითონ ქართულს აწუხებს ჩვენი იდენტობა, მისი შენარჩუნება, მისი დაცვა, გვინდა რომ ეს საკანონმდებლო დონეზე მოხდეს და ამიტომაც განცხადებაში თქვენ მოისმინეთ, რომ მიმართავთ საქართველოს პარლამენტს შესაბამისად ყველა იმ ადამიანს, იურისტებს, სამართალმცოდნეებს, ისტორიკოსებს და მთელი როგორც კულტურის, ასევე სპორტის სფეროს წარმომადგენლებს, რომ დაგვეხმაროს და მივიღოთ ერთად გონივრულად კანონი, რომელიც დაარეგულირებს ამ ყველაფერს. კულტურის სფეროს წარმომადგენლების ინიციატივას მიესალმებიან ქართულ ოცნებასა და ხალხის ძალაში პარტიებში განმარტავენ, რომ მათი კარი მსჯელობისა და დისკუსიისთვის ყოველთვის ღია. კანონპროექტის მხარდაჭერასთან დაკავშირებით საბოლოო გადაწყვეტილებას კი შიდა პარტიული მსჯელობის შემდეგ მიიღებენ. ათეული წლებია გარედან პირდაპირ მართულად დაორგანიზებულად მიმდინარეობს თავდასხმა ეროვნულ ღირებულებებზე. მნიშვნელოვანია ნებისმიერი ინიციატივა და მისასალმებელია, რომელიც მიმართულია იმ ყველაფრის დასაცავად, რაც საქართველოს აქცევს, რაც ქართულს ქართველად, საქართველოს მოქალაქედ აქცევს. შესაბამისად, ჩვენი გუნდი იმჯერებს აგრესიულ აქტთან დაკავშირებით გავიცნობით რა ინიციატივაა, როგორ ჩამოყალიბდება რა მას მიიღებს და ჩვენ ყოველთვის მზად ვართ სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანი საკითხების თაობაზე სამსჯელოდ და დისკუსიის გასამართავად. დაცვა ჩვენი სიწმინდეების იქნება თუ იდენტობის იქნება თუ არ ვიცი სარწმუნოების იქნება, ეს ყველაფერი ძალიან სასიამოვნოდ ჟღერს, მსჯელობა აუცილებლად გვექნება გუნდში და ამ მსჯელობის შედეგად უკვე გაგაცნობთ ჩვენ გადაწყვეტილებას. თავიდანვე ვამბობდით, რომ ამ ყველაფერს ჭირდება დაცვა, მათ შორის კანონმდებლობის დონეზე და აღსრულების დონეზე. ძალიან კარგია ეს ინიციატივა. რა თქმა უნდა, ჩვენ პოლიტიკურ ჯგუფში ხალხის ძალაში გვექნება მსჯელობა, თუ კი ეს ინიციატივა შემოვა ამ საკითხთან დაკავშირებით. თუმცა მანამდე შემიძლია გითხრათ, რომ რაც უფრო მეტი იქნება არა მხოლოდ კანონმდებლობის დონეზე გაწერილი დაცვის მექანიზმები სიწმინდეებთან, ტრადიციებთან დაკავშირებით, მით უფრო დაცული იქნება საქართველოს სუვერენიტეტის ხარისხი. მსჯავრდებული ექს-პრეზიდენტი რეალობიდან ვირტუალურ სივრცეში ინაცვლებს. სააკაშვილმა სასამართლო პროცესზე დაანონსა, რომ ხალხთან კომუნიკაციის მიზნით მისი ხელოვნური ინტელექტის ავატარი მზადდება, რომელიც მასზე ბევრად უკეთ გამოიყურება. რატომ დადგა დღის წესრიგში სააკაშვილის ციფრული ორეული შექმნის საკითხი ნაციონალურ მოძრაობაში, აღნიშნავენ, რომ ეს მათი ლიდერის პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობას გაადვილებს. სააკაშვილის ვირტუალური გამოსახულების შექმნას არასერიოზულ ამბად აფასებენ სახელმწიფო გუნდში. ქართულ ოცნებაში აღნიშნავენ, რომ ტექნოლოგიური ექსპერიმენტი სააკაშვილის მძიმე პოლიტიკურ წარსულს ვერ გადაფარავს. მზადდება ჩემი ხელოვნური ინტელექტის ავატარი, რომელიც ჩემზე კარგად გამოიყურება, მაგრამ მე ვარ, რომელსაც ეს არის მიშას დახვეწილი ვერსია, ლაპარაკობს როგორც მიშა, საუკეთესო დროს, მიხრა-მოხრა აქვს როგორც მიშას. და ჩემი ნაზრები დაედება იმას. მათ შორის გამოჩენის სააკაშვილს ისეთი, რასაც თქვენ ვერ ამბობთ პარტიის არა, ვერ ამბობს რას ნიშნავს მიხეილ სააკაშვილი ახალ ამ პარტიის ლიდერი და ამბუცნებელი და მას უნდა გქონდეს საშუალება ქართულ ხალხთან ურთიერთობის. მიხეილ სააკაშვილს რომ როგორც პოლიტიკურ ლიდერს სურს რომ საკუთარი აზრები დააფიქსიროს და საზოგადოებამ ეს აზრები მოისმინოს, არავითარ კავშირში არ იმყოფება მისი პარტიის სხვა წევრებთან. ამას ხომ ისედაც აკეთებს რა? გამოჩენა უნდა? კი ბატონო, მათ შორის რა თქმა უნდა ყველას რაც სურს, ნაციონალურ მოძრაობის არა მხოლოდ მომხრეებს, არამედ ამ ქვეყნისთვის რაც არის უმნიშვნელოვანესი, რომ საბოლოო ჯამში მიხეილ სააკაშვილს მას შეეძლოს პირდაპირ მონაწილეობის მიღება პოლიტიკურ პროცესში. ის არ გვაკვდა ეხლა რომ ორიგინალი სააკაშვილის რაღაცა ბოდვებზე გაგვეკეთებინა კომენტარი და ახლა იმის ავატარს უნდა ვდიოთ ალბათ რა სიტყვის და როგორ იტყვის, თუმცა აქ ერთი ის არის რომ ამ ადამიანში გაერთიანებული არის ყველაფერი ერთდროულად, მათ შორის ეჭვიანობა საკუთარ თავზეც კი, საკუთარი ასლის შექმნა უნდა და საკუთარ ასლზეც კი იეჭვიანა და თქვა რომ ჩემზე უკეთესი იქნებაო, მაგრამ მე ვიქნებიო. არაფერი შეგეშალოთო. ეს ბუნებრივია რომ მეტყველებს იმაზე, აი როგორ პიროვნებაზე გვეუბნებოდა და გვეუბნება ამ შემთხვევაში ევრობიუროკრატია, რომ თურმე უნდა საზოგადოებამ ხმა მისცეს ასეთ პიროვნებას და ასეთ პარტიას. ძალიან აცდენილია რეალობა, ძალიან აცდენილია ზოგადად აბსოლუტურად ყველაფერს, ძალიან დამძიმდა
ერთის მხრივ ნაციონალური მოძრაობის მომხრეები და კონკრეტულად მიშისტები ვინც არიან მათთან მაქვს მე კითხვა რომ ამ ადამიანის მხარდაჭერი როგორ უნდა იყოს ეს ადამიანი ერთპიროვნულად მართავდა ეს არაადეკვატურობა ერთპიროვნულად 9 წლის განმავლობაში გარე დაკვეთით მართავდა ჩვენს ქვეყანას. კომიკურ ფიგურად გადაიქცა მაუხრებელი გზირი ის ადამიანი რომელიც ამყარებდა საქართველოში გარე მმართველობას და ყველაფერ ქართულს ანადგურებდა ყოველ შემთხვევაში ცდელობა მისი არაერთი ჰქონდა და ეხლა უკვე შეიძლება რომ ეს ყველაფერი გააკეთოს მათ შორის სოციალური სივრცითაც თუ ვირტუალური სივრციდანაც და ჯერ წარმოედგინეთ მიხეილ სააკაშვილი რა არის და მე მისი ვირტუალური მე რა იქნება. ალბათ იმ ყველაზე ბნელი და მავნებლური იდეების რომელიც მას ქვეშნობიერში თუ ცნობიერში აქვს მისი გამოვლინება უკვე ვირტუალურ სივრცეში უკვე ეს სხვა ჟანრიდან არის და სხვა სპეციალისტებმა უნდა იმსჯელონ ამ ადამიანის მდგომარეობაზე. ნაციონალური მოძრაობა პოლიტიკურ საბჭოს სხდომას თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებლის გარეშე მართავს. თინა ბოկუჩავა პარტიის ლიდერების შეკრებას არ ესრება. პარტიის წარმომადგენლების განმარტებით დღეს მმართველი ორგანოს შემადგენლობაზე და მის უფლება მოვალეობებზე უნდა იმსჯელონ. პარტიაში დღეიდან მიხეილ სააკაშვილის დაანონსებული ცვლილებები იწყება. დღესვე ჩაინიშნება ყრილობის თარიღიც, რომლის დაფინანსებასაც პარტია საკუთარ წევრებს სთხოვს. ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესები საინტერესო არ არის მმართველი გუნდისთვის. საპარლამენტო უმრავლესობის წევრების განცხადებით მოსახლეობისთვის ეს პოლიტიკური ძალა უკვე დიდი ხანია აქტუალურობას მოკლებულია. ვუყურებ ამ პროცესს, რომ პარტიას ჭირდება სახელი და გვარების შეცვლა მხოლოდ. პარტიას ჭირდება იმ იდეის შესაბამისად, რაც მოგვიწოდა მიხეილ სააკაშვილმა, რომ უნდა იყოს უფრო სახალხო ნაციონალური მოძრაობა. ამას ჭირდება სისტემური რეფორმა. თინასთან დაკავშირებით მე მქონდა კომუნიკაცია, შესაბამისად ვიცი, რომ უბრალოდ არ იმყოფება ფიზიკურად თბილისში, ეს არის ჩემი ინფორმაცია. თვითონ უნდა კითხოთ ამასთან დაკავშირებით. იგივე წრეზე ტრიალებენ და ძალიან რთულია ისედაც ასეთი ტიპის აგენტურული პარტიისთვის ახალი წევრების დამატება, ისეთ წევრებს გულისხმობ, ვისაც კონკრეტული რეპუტაცია აქვს ჩვენს ქვეყანაში, რაღაცას წარმოადგენენ, ვინაიდან ასეთ პიროვნებებს რა თქმა უნდა არ სურთ, რომ აფილირებულები იყვნენ აგენტურულ ძალებთან. მე კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა ზოგადად ნაციონალურ მოძრაობაში ამ ხმაურს და იგივე ალიანსში სპექტაკლები, რა სპექტაკლებიც გათამაშდა. ეს ხმაური იყო გარედან დაკვეთილი, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი საზოგადოების ყურადღება ხმაურს მიიპყრო. მნიშვნელოვანია რომ სამართლებრივად შეფასდეს ამ ძალის არაკონსტიტუციურობა და საქართველოს წინააღმდეგ ბრძოლა, მათ შორის საკონსტიტუციო სასამართლოს ფარგლებში და ერთხელ და სამუდამოდ ეს მაუხრებელ გზირთა გაერთიანება გავიდეს პოლიტიკური სივრციდან, რაც ისევ და ისევ გააჯანსაღებს პოლიტიკურ ვითარებას ჩვენს ქვეყანაში. ათი შეკრებები, ყრილობები, თავყრილობები, რა თქმა უნდა, საზოგადოებისთვის ნაკლებად მნიშვნელოვანია. ჩვენ ვიცით რა, რომ მათი უპირობო ლიდერი არის მიხეილ სააკაშვილი, ხოლო მათი პატრონი უნდა ვეძებოთ გარეთ გლობალური ომის პარტიის სახით, შესაბამისად, რა მმართველობით ბრჭყალებში ფორმას მოიფიქრებენ ისინი თუ თავმჯდომარეთვის დანიშნავენ, ამას აბსოლუტური მნიშვნელობა არ აქვს. ნაციონალური მოძრაობა ჩვენ ხედავთ რა მდგომარეობაშიც არის. ეს არის მათი უგნური და ხშირ შემთხვევაში სწორედ აგენტურული, ასე ვთქვათ, ზეგავლენის ქვეშ გატარებული პოლიტიკის შედეგი, რომ ამ მდგომარეობაში არიან. ყოველ შემთხვევაში ერთი ვთქვათ ფაქტი, რაც სახეზე გვაქვს, მათი ლიდერი უკვე ვირტუალური ხდება და მატერიალურ სხეულსაც მე მგონი ფიქრობს, რომ აღარ არის საჭირო. არ ვიცი, მოკლედ ძიმე მდგომარეობა აქვს და ეს დღეს ჩვენი მოსახლეობისათვის აქტუალური საკითხი არ არის. როგორც ვნახეთ, ინტერვიუში პასუხსაც ვერ სცემენ წესიერად. დაესრება თუ არა ეს ცნობილი ავატარი ამ ყრილობას, ამ პასუხს ვერ სცემენ. ასე რომ ნაცმოძრაობას ახლა აქვს ძალიან დიდი დილემა. არა მარტო ის თუ ვის აირჩევენ ან თავმჯდომარედ ან პოლიტსაბჭოს წევრებად, არამედ აქვთ იმის შიშიც, რომ ვის გამოეცხადება მერე სააკაშვილის სული საღამოს თუ არ არის კმაყოფილი ამ გადაწყვეტილებებით, ეს დილება აქვს ახლა პოლიტსაბჭოს ყველაზე მეტად და დარწმუნებული ვარ, რომ დიდი სურვილი ბევრსაც არ ექნება ისეთ პოლიტსაბჭოში წევრობაზე, სადაც ნებისმიერ დროს შეიძლება გამოგეცხადოს სააკაშვილი და გიკარნახოს გადაწყვეტილებები. სიძულვილის ენის გამოყენების ღირსების შელახვისა და შეურაცხყოფის ფაქტებზე ადმინისტრაციული საქმეების განხილვა სამართალწარმოება გრძელდება. დღეს ბათუმის საქალაქო სასამართლომ ზია ზოიძის საქმე განიხილა, რომელმაც სოციალურ ქსელში შეურაცხყოფა მიაყენა თამარ ჩერგოლეიშვილს. მოსამართლემ ზოიძე სამართალდამღვა ცნო და მას 1000 ლარის ოდენობით ჯარიმის გადახდა დააკისრა.
პარლამენტის თავმჯდომარე საპარლამენტო დელეგაციასთან ერთად ახმეტის მუნიციპალიტეტში შეხვედრებს მართავს. პარლამენტის წევრები ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად სოფელ მატანსა და სოფელ დუისში მოსახლეობას შეხვდნენ. შეხვედრაზე ადგილობრივებმა სოფლისთვის მნიშვნელოვან გამოწვევებსა და საჭიროებებზე ისაუბრეს. ხელისუფლების წარმომადგენლები მოსახლეობას დააპირდნენ, რომ მათ მიერ დასმული საკითხები ეტაპობრივად გადაიჭრება და დაგეგმილი პროექტებიც განხორციელდება. ბუნებრივია ჩვენ გვაქვს საუბარი ყველა იმ თემაზე, რაც მოსახლეობისთვის საინტერესოა და ყველა იმ კონკრეტულ საკითხზეც, მათ შორის რაც კონკრეტულ სოფელს შეიძლება აწუხებდეს. ერთი რამ აღსანიშნავი არის, რომ სოფლებში ინფრასტრუქტურის შენებლობა, მოწესრიგება მუდმივად მიმდინარეობს, ინტენსიურად მიმდინარეობს და სასიხარულოა ის, რომ ყოველ ახალ გაკეთებულ საქმის შემდეგ ჩნდება მოსახლეობაში ახალი, ასე ვთქვათ, мотивация და ახალი, ასე ვთქვათ, შენებლობის სურვილი. ვეცნობით მათ საჭიროებებს, რა უჭით, რა უხინთ, რა არის ამ სოფლის და მოსახლეობის საჭიროებები ახალგაზრდობისთვის, ბავშვებისთვის, ასაკობრივი ადამიანებისთვის და შეძლების დაგვარად რაც არის ჩვენს შესაძლებლობებში აუცილებლად რა თქმა უნდა დავეხმარებთ. ასეთი ტიპის შეხვედრები არის ძალიან მნიშვნელოვანი და მახასიათებელია ეს რა თქმა უნდა ისეთი ხელისუფლებისთვის, პარლამენტის წევრებისთვის იქნება ეს ვთქვათ ხელისუფლება თუ ამ შემთხვევაში საპარლამენტო ოპოზიცია, რომ საზოგადოებასთან უშუალო ჩართულობა ყოველთვის არის დემოკრატიის შემადგენელი ნაწილი. შეხვედრა იყო მართალია პრობლემებზე ორიენტირებული, ისაც გვაწუხებს მოსახლეობას. შეგვყიდა ჩვენი პარლამენტის თავმჯდომარე, რომ მოხდება სკოლების რეაბილიტაცია, თუმცა ადგილობრივი ხელისუფლების მიერ, ცენტრალური ხელისუფლების მიერ გაკეთდა ბევრი რამ, ხდება ქუჩების მოასფალტება, ბეტონირება, საუბნელგზების. ყველა არსებული პრობლემა იყო გაჟღერებული თავი, არავის არაფერზე შეუკავებია ის, რომ წყლის პრობლემა არის მატანში, განსაკუთრებით სარწყავი წყლის პრობლემები, გზები მართალია დაიწყო მშენებლობა კეთდება, მაგრამ არის რაღაც გარკვეული ნაწილი, ესაც იყო ამ ყველა თუკი რაიმე პრობლემა იყო, ყველა საკითხი იქნა განხილული. სოფლიო ბანკის მხარდაჭერით საქართველოს საფინანსო სექტორის მდგრადობას აძლიერებს. საქართველოსა და რეკონსტრუქციისა და განვითარების საერთაშორისო ბანკს შორის ხელი მოეწერა შეთანხმებას, რომელიც ქვეყნის საბანკო სისტემის კრიზისებისადმი მედეგობის ამაღლებას ისახავს მიზნად. დოკუმენტის ფარგლებში საქართველოში საბანკო რეზოლუციისთვის მზადყოფნის პროექტისთვის 35 მილიონი დოლარის მოცულობის ფინანსური რესურსი გამოიყოფა. პროექტის ფარგლებში განხორციელებული სამუშაო და სამომავლო დაგეგმილი ღონისძიებები ხელშეუწყობს ეროვნული ბანკის რეზოლუციის ჩარჩოს შემდგომ სრულყოფას, ეფექტიანობის ზრდას და საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკასთან დაახლოებას. ეს პროექტი მნიშვნელოვანი არის განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბანკებისთვის და მათი საიმედოობის დონეს ზრდის. ამ პროექტში მნიშვნელოვანია მსოფლიო ბანკის მხარდაჭერა. ჩვენი გუნდი დაახლოებით 1 წლის განმავლობაში მუშაობდა რეზოლუციის ჩარჩოზე და ის ერთ-ერთი სამაგალითოა, მე შეიძლება ვთქვა, რომ არა მხოლოდ რეგიონში, არამედ მსოფლიოშიც კი. ხელი მოეწერა საქართველოსა და რეკონსტრუქციისა და განვითარების საერთაშორისო ბანკს, მსოფლიო ბანკს შორის სასესხო შეთანხმებას 35 მილიონი აშშ დოლარის ოდენობით საქართველოში საბანკო რეზოლუციის მზადყოფნის პროექტის მხარდაჭერისათვის. როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს და საქართველოს ეროვნული ბანკი განსაკუთრებით ბოლო წლების მანძილზე აქტიურად მუშაობს საბანკო რეზოლუციის ჩარჩოს შექმნაზე. ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა ხელი მოგვეწერა საბანკო რეზოლუციის პროექტზე. ეს მცირე 35 მილიონი დოლარის ოდენობის დაფინანსებაა, მაგრამ თავისი არსით დიდ საქმეს აკეთებს, რადგან საქართველოს საფინანსო სექტორის მედეგობას უზრუნველყოფს. ამ პროექტით გავაგრძელებთ საქართველოს ეროვნული ბანკის მხარდაჭერას, რომ ძლიერი რეზოლუციის სისტემა იქონიოს. მსოფლიო ბანკს კვლავაც აქვს პატივი საქართველოს გვერდით იდგეს განვითარების ამ პროცესში, რაც თავის მხრივ საქართველოს და საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ მიღწეული მნიშვნელოვანი საერთაშორისო სტანდარტის ნიშნულია. შინაგან საქმეთა მინისტრი მოადგილეებთან ერთად ყაზბეგსა და გუდაურში მდებარე სამინისტროს დანაყოფებს ეწვია. სულხან თამაზაშვილი დარიალის ხეობაში ლარსის საზღვრო გამშვებ პუნქტზე იმყოფებოდა და სახელმწიფო საზღვრის დაცვასა და საზოგადოებრივი უსაფრთხოების უზრუნველყოფაში ჩართულ თანამშრომლებს გაესაუბრა. ასევე ყაზბეგის რაიონული სამმართველოს გუდაურის პოლიციის, სახანძრო სამაშველო და დაცვის პოლიციის განყოფილებები დაათვალიერა და დასაქმებულების სამუშაო პირობებს პირადად გაეცნო.
ბორჯომხარაგაულის ეროვნულ პარკში რეინჯერთა მსოფლიო დღე აღინიშნა. მსახურებრივი მოვალეობის წარმატებით შესრულებისთვის გამოვლინდა წლის 14 რეინჯერი, რომლებსაც სერტიფიკატები და სიმბოლური საჩუქრები გადაეცათ. რეინჯერებს პროფესიული დღე გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა მიულოცა. ღონისძიებაზე წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს ტრაგიკულად დაღუპული რეინჯერების ხსოვნას. საქართველოს დაცულ ტერიტორიებს 25 ადმინისტრაციულ ერთეულში დასაქმებული 500-მდე რეინჯერი იცავს. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს ბიომრავალფეროვნება უნიკალური არის, ამას განსაკუთრებული დაცვა ჭირდება, განსაკუთრებული მომხილება ჭირდება. ზუსტად ამიტომ იქნება დაცული ტერიტორიები ქვეყანაში და ამ დაცულ ტერიტორიებს რა თქმა უნდა ჭირდება შესაბამისი მოვლა, რომელსაც უზრუნველყოფენ ჩვენი რეინჯერები. პირველ რიგში მინდა მიულოცო მათ რეინჯერებს საერთაშორისო დღე უსურვო ზუსტად ისეთივე ენთუზიაზმით და შემართებით ყოფნა, როგორც აქამდე იცავდნენ თავის სამშობლოს ამ უნიკალურ ნაწილს და განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არის ამ პროფესიის დაფასება, მორთხილება, რადგან ეს არის ხალხი, რომელიც ურთულება ჩვენს ბიომრავალფეროვნების გამორჩეულ ნაწილს განსაკუთრებულად და კიდევ ერთხელ ულოცავ ამ მნიშვნელოვან დღეს. ყველა რეინჯერს მიულოცავ თავის პროფესიულ დღეს, უსურვებ წარმატებას, ისროს პროფესიულ კარიერაში და ყველაფერს საუკეთესოს. გვაერთიანებს ჩვენ რეინჯერებს და ზოგადად ამ საქმეში ყოფს ბუნების სიყვარული, რაც ერთმანეთის გვერდში დგომას გვიადვილებს. ამ დროისთვის ეს ბოლო ინფორმაცია იყო, მე გემშვიდობებით ნახვამდის.